Aba davitsqot imedi amasobashi chveni bichobis burjghalosnebis gamarjobats shemoguirtteba Italiis erunul nakreb gumtan ragbishi. Ეს კვირა კი რუტინული, ანუ ყოველდღიურობაზე ზრუნვით დატვირთული იყო, გამორჩეული ამბავი ბიზნესზე და ეკონომიკაში მაინც მიმდინარე ჭრილში იხილებოდა. ბიზნესის შეხვდა ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობას იკვეთება მარტივი მოცემულობა, რომ ბიზნეს და სების შეხედულებებს შორის არის პერიოდულად რადიკალურად განსხვავებული დამოკიდებულებები, მიმართებები, ბიზნესის ცალკეულ წარმომადგენლებისთვის მიუღებელია. Მიუღებელია ეროვნული ბანკის შეზღუდვები და რეგულაციები, რაც მათი მოსაზრებით აფერხებს ეკონომიკის ზრდას და შესაბამისად მათი შემოსავლების გენერირებას. Თავის მხრივ, ეროვნული ბანკი როგორც პასუხისგებელი უწყება ქვეყანაში ფინანსურ სტაბილურობაზე და მდგრადობაზე შედარებით მომჭირნეთ ხედავს ფინანსური ტრანზაქციების მიშვების თავისუფლებას, რომელიც ერთის მხრივ დაძაბულია საერთაშორისო ტრანზაქციებით და სანქციებით, ეს ტრანზაქციები დაძაბულია სანქციებით და მეორეს რო ინფლაცია. Inflația, რომელიც ლოკალურ პრობლემასთან ერთად აშკარად არის გლობალური გამოწვევაც და ელემენტარულად ამის ასახვა იმპორტ დამოკიდებულ ქვეყნებზე, მათ შორის როგორც არის ჩვენი პატარა საქართველო, გაცილებით იოლად ხდება. Მარტო საწვავზე ფასი რა დღის, რომ ავიღოთ სათვალავში, რომელიც ხსნის მაღალი ფასის ყველა რეკორდს და მხოლოდ გვიანი შემოდგომიდან ჩანს პერსპექტივა, რომ მოხდეს ფასის შედარებით ჩემცირებისკენ სვლა. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები მსოფლიოში. Ფასები ნავთობზე და პროდუქტებზე გაურკვევლობის COVID პანდემიის და უკრაინაში მიმდინარე ომის პირობებში კვლავ უმაღლეს ნიშნულზეა და არც ერთის, არც მეორეს ან მესამეს კლება ეკონომიკისთვის, ანუ გაურკვევლობის COVID პანდემიის და უკრაინაში მიმდინარე ომის დასასრულის პერსპექტივები ჯერჯერობით არ ჩანს. Paralelurat მსოფლიოში არ ჩერდება კონკურენცია ქვეყნებს შორის და დომინანტური ეკონომიკები აგრძელებენ საკმაოდ რთულ ვითარებაში გავლენების ზრდის ცდელობებს. Გამოკვეთილია ამერიკის და ჩინეთის ეკონომიკების სპარინგი, რომელიც სათავეს ესე ღიად და გამოკვეთილად 2018 წლიდან იღებს, მათ შორის სავაჭრო ომის სახელით, რომელსაც დღევანდელი, ანუ ახალი ადმინისტრაცია აპირებს დაუპირისპიროს შედარებით განსხვავებული, განახლებული მიდგომები, თუმცა მეორეს მხრივ ბაიდენის ადმინისტრაცია ემზადება ვიზიტისთვის საუდის არაბეთში, რომელიც მათის მხრივ იქნება ერთგვარად გადამწყვეტი სვლა, რომ ჩინეთს უფრო ქმედითი, კონკურენტული, კოორდინირებული მოქმედებები დაუპირისპიროს. Ცხადია, აქ მთავარი თემა ნავთობია, ცხადია, მთავარი სასაუბრო თემა იქნება ნავთობი, რომელიც რჩება ჯერჯერობით ეკონომიკის მთავარ მამოძრავებელ და იმავდროულად სოციალურ პროდუქტადაც. Ცხადია, გულისხმობ ზოგადად ენერგომატარებლებს, არამხოლოდ ნავთობპროდუქტებს, არამედ ბუნებრივ აირსაც, ელექტროენერგიას, და ეს ვიზიტი ნამდვილად მნიშვნელოვანი იქნება მსოფლიო ეკონომიკისთვის და რამდენად იქნება ბაიდენის ვიზიტი არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში ისტორიული, ამას დავაკვირდებით. Საქართველოს ამბებს, რომ დაუბრუნდეთ, თემა ეკონომიკის რეალურ ზრდას ეხება, რომელსაც კითხვის ნიშნის ქვეშ ადგილობრივი ბიზნესმენების და ინვესტორების ნაწილიც აყენებს. იდეაში სტატისტიკურ ორომტრიალში გადართულ ქართულ ეკონომიკას გამოწვევად ბევრ პრობლემასთან ერთად მაინც გამორჩეულად რჩება ინფლაცია, მაინც რჩება ინფლაციის გარდა ასევე ინვესტიციები და საკმაოდ რთულია მოცემულობისას წარმოიდგინო ამითი ქვეყნის დაინტერესება. Ალბათ ამას სრულიად განსხვავებული მიდგომები სჭირდება, ვიდრე იმით თავის მოწონება, რომ ქვეყნის ყველაზე დიდი წყალმომარაგების სისტემა გაიყიდა ესპანურ კომპანიაზე და ეს მონათლო პირდაპირ უცხოური ინვესტიციების რეკორდულ და გამორჩეულ შედეგად. Დანამდვილებით, სტატისტიკურად ეს ასია და ეს სრული ჭეშმარიტებაა, თუმცა ინვესტიციებში ის გახლავთ, რომ საქართველოთი დღეს დაინტერესო ინვესტორები სრულიად გაურკვეველი მიმართებებით უცხოელების და მათი ინვესტიციების მიმართ სულ უფრო მეტად დონკიხოტობას ემსგავსება. აქვე იყო გასული კვირიდან კიდევ ამბავი, საკმაოდ ცევდიანი, რომ არანაირი პროგრესი ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მისაღებად არ შემდგარა ამ კვირაში და ეს ვერ შედგება. Ამის მიზეზი ერთდროულად რამდენიმეა. Პირველი მიზეზი გახლავთ ის, რომ თავად სახელისუფლებო გუნდი არ წარმოადგენს ერთიან მონოლითურ პოლიტიკურ ერთობას, ანუ გუნდს, და ის ცალსახად არის უფრო ფინანსური გავლენების და პოლიტიკური გავლენების ნაზავით რამდენიმე დაჯგუფებისგან მიერ, ასე ვთქვათ, შედარებით ორკესტრირებულად მართული იმ რეალობაში, რომ მართველი ქართული ოცნების გუნდში უმეტესწილად ჭარბობს მაინც მუდმივი შიდა დაპირისპირებები, ვიდრე ერთიანი ხედვის არსებობა და ამ ხედვის არსებობის პირობებში ღირებულებებისადმი ერთგულება, რომელიც არც აქვთ. Არამც და არამც.
მიუხედავად ამისა, რომ ეხლა მართველი გუნდის უდიდესი ნაწილი ალბათ ბათუმის აჭარაბეთის არენაზე ადევნებს თვალყურს საქართველოს ეროვნული ნაკრების თამაშს რაგბიში, მოგვიანებით Forbes Query-ის გადაცემის ხილვისას მათ მოუწევთ ალბათ ჩვეულ მდუმარებაში საკუთარ თავსაც დაუდასტურონ მაინც, რომ ეს ჩემი სიტყვები, რომ ისინი არ წარმოადგენენ ერთიან გუნდს, არამედ არიან ხელისუფლების დაკარგვის შიშით გაერთიანებული ეკლექტიკური შეხედულებების პოლიტიკური გაერთიანება, არის სრული ჭეშმარიტება. Აქვეა მეორე პრობლემა. Ამ ფონზე, იდეაში იმ ფონზე, რომ თავად ქართული ოცნება ვერ გაწევს რესურსულად დეპოლარიზებისკენ მართებულ და მკვეთრ ნაბიჯებს, რადგან იდეაში არც ოპოზიციასთან კომუნიცირების და შეთანხმების სურვილი აქვთ და იდეაში არც ამის რესურსი ჩანს, ამის საუკეთესო პერიოდი და გარემო მართლა იყო შარლ მიშელის დოკუმენტად წოდებული შეთანხმების ირგვლივ გაერთიანება, რომელიც საქართველოს საზოგადოებას იმედს უსახავდა, რომ პოლიტიკური ერთობა შედგებოდა, რაც გადაითარგმნებოდა ეკონომიკაში შედარებით სწრაფი და რეალური ზრდით. რეალური ზრდა კი ნიშნავს სტატისტიკურად და შემოსავლებითაც ქვეყნის წინსვლას და არა მხოლოდ სტატისტიკურ მანიპულაციას. ევროპისკენ სვლა ცალსახად არის მოსახლეობის უდიდესი ნაწილის, მათ შორის მართველი პარტიის მხარდაჭერთა უდიდესი ნაწილის არჩევანი. Მე ამის ჯიუტად მჯერა. Ჯერა, მიუხედავად იმისა, რომ არ წყდება დაბალხარისხიანი პოლიტიკური წარმოდგენები და პერფორმანსები სხვადასხვა ამბოხებული პერსონაჟების მონაწილეობით, მაშინ როცა ხელისუფლებისათვის ევროპისკენ სვლა და ევროპის რესურსებზე წვდომა, მათ შორის ფინანსურ რესურსებზე წვდომა, ცალსახად გადის რამდენიმე უმძიმესი და მტკივნეული გადაწყვეტილებების და რეფორმების გატარების ფონზე. Მათ შორის არის რამდენიმე პატიმრის გათავისუფლება სატუსაღოდან, რამდენიმე კანონპროექტის მიღება სექტემბერშივე, რისი რესურსიც მართველ პარტიას აქვს თავისი სატელიტებით და ჯერ კიდევ არა ამბოხებული პარლამენტარებით, თუმცა მართველი პარტია ირჩევს სრულიად სხვა გზას და ეს არის ვაჭრობა. ვაჭრობა პოლიტიკური თემებით, სადაც დათქმებიც და პირობებიც რჩება მხოლოდ განცხადებების დონეზე. Ai შემდგომ უკვე მიდის განხილვები ადგილობრივ პოლიტიკურ მედიაში, თუმცა მთავარი, რომ დაფიქსირდეს მინიმალური პროგრესი მაინც, რომ ქვეყანამ არ გადაუხვია ევროპული მომავლის გზიდან, სამწუხაროდ არ ჩანს. Ისევე როგორც ვერც ერთი პოლიტიკური მედია და ვერც ერთი საინფორმაციო საშუალება ვერ დადებს ვერც ერთ განცხადებას, სტრიქონს, ამონარიც, ციტატას, ვიდეო კომენტარს, რომ რომელიმე ეტაპზე ჩვენი დასავლელი პარტნიორები, ჩვენი პარტნიორები დასავლეთიდან საქართველოს ჩართვას ითხოვდნენ საომარ ვითარებაში რუსეთის წინააღმდეგ. Ეს ნაწილია იმ სისრუისა, რომელსაც ტირაჟირებს სახელისუფლებო გუნდი და ამ ტირაჟირებას ახერხებს. Ახერხებს და თვლიან, რომ გაზდით საკუთარი პიარ და მედია მრჩევლების ხედვიდან გამომდინარე, რომელთა პროფესიული განათლება ვერ გასცდა რუსეთის MGU-ს, ჟურნალისტიკის ფაკულტეტის მეორე კურსის სახელმძღვანელოებს და სოციალურ ქსელში ყალბი ანგარიშების და შინაარსების მართვას და ამით მოჩვენებითი რეალობის შექმნას, ვითომ დასავლეთის ქვეყნები ითხოვდნენ ომს და მასში საქართველოს ჩაბმას. Ეს ისეთი დაბალი ხარისხის ტყვილია, რომლის დაუმტკიცებელი ბუნებაში არ არსებობს. რაც ყველაზე იოლად გადასამოწმებელია, ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან გაცხადებულ სიცრუეებს შორის. Ისევე როგორც ხელისუფლება ამ ცხელსღაფხულს ძალიან რთულ დაპირისპირებაში შედის საკუთარი მოსახლეობის დიდ ნაწილთან და ასევე საერთაშორისო საზოგადოებასთან, რათა საქმით დაამტკიცოს ევროპული ღირებულებებისადმი ერთგულება. ეს ერთგულება კი დაახლოებით აი ისე დევალვირდება საქართველოში ამორჩეულთა თვალში, როგორც ევროპის ვალუტა ევრო კვეთრად მიიწევს დოლარისკენ და ლამის გაუთანაბრდეს გაცვლითი კურსით ევრო დოლართან მიმართებით 1:1-ზე. დოლარი და ევროს ვირაჟი ამ კვირაშიც გაგრძელდება, რასაც სხვა ამბებთან ერთად ბევრს მოგიყვებით BMG TV-ზე და ჩვენს სააგენტოზე, სადაც უკვე დღეში 100-ზე მეტი მასალა ქვეყნდება ქართულ და ინგლისურ ენებზე და BMG-ს პროფესიული წინსვლის ეს მხოლოდ ნაწილია, რადგან ამ ქვეყნის პატრიოტებთან ერთად ჩვენც ვაპირებთ მოგრძალებული წვლილი შევიტანოთ წლის ბოლომდე საქართველოს ევროპული არჩევანის გარდაუვალობაში საქმით და მოქმედებითაც და ასეც იქნება.